ძალიან ფრთხილადი ხარ. ბიბლია მოს არ მოიხსენიო უფლის შენი სახელი ფუჭად. ვინადან მისი სახელის ფუჭად მომხსენიებელი სასჯელს ვერ გადაურჩები. დღეს ჩვენ მადლის ეპოქაში ვცხოვრობ და ძალიან ბევრი ადამიანმა იმდენად ილაპარაკა მადლი. ჩვენ მადლმა თავისი მნიშვნელობა დაკარგა. მადლი ინდულგენცია არ არის. ვისაც ისტორია გიყვართ, ალბათ ისტორიაში წაკითხული გექნებათ, გაგებული გექნებათ, რომ ეკლესია შუა საუკუნეებში იმდენად დაცემა განიცადა ეკლესიამ, რომ ეკლესიაში გაჩნდა ტერმინი ინდულგენცია. რას ნიშნავდა ინდულგენცია? თუ გადაიხდიდი ფულს, თუ გადაიხდიდი თანხას, შენ შეგეძლო შენი ცოდვების პატიება გეყიდა. და კათოლიკური ეკლესია ვაჭრობდა ამ ინდულგენციებით. ამ აღებული ფულით მე ჯვაროსნულ ლაშქრობებს აფინანსებდა. და იყო, თუ უყურეთ, ორი კვირის წინ დაახლოებით პასტორი ვარლამ რამიშვილი იყო ტაბულაზე, გადაცემაში საუბარი რელიგიაზე, მან ლაპარაკა პროტესტანტიზმზე. მე ვფიქრობ, რომ ასეთი გადაცემები არ უნდა გაუშვათ ხოლმე ხელიდან და უნდა უყუროთ და ვისაც გაქვს საშუალება გადახვევის, შეგიძლიათ ნახოთ ეს გადაცემა. ძალიან მნიშვნელოვან თემაზე ლაპარაკობს, ის ლაპარაკობს პროტესტანტიზმზე და ზუსტად ინდულგენციების ფასებზედაც კი ლაპარაკა. რა ღირდა ყიდვა იმისა, თუ მონაზონი იმრუშებდა, დაძვებოდა მღვდელთან. რა ღირდა ამ ინდულგენციის ფასი? მას შეეძლო გადაეხადა ეს ფული და მერე გაეკეთებინა ეს და ეს ცოტა დაღარეთულებო. რა ღირდა მღვდლის ცემა? ინდულგენცია. თუ გადაიხდიდი ამ ფას, ვინც ინდულგენციას ღირდა, მე შეგეძლო ის გეცემა. ცოტა დარჩა გეთვლებოდა. მარტინ ლუთერმა ერთხელ, მარტინ ლუთერი მივიდა ერთხელ ასეთ მღვდელთან და შესთავაზა ძალიან დიდი თანხა და უთხრა, მე მინდა ჯოჯოხეთი ვიყიდო. შენ შეგიძლია მომკიდო? იმდენად დიდი იყო ეს თანხა და იმდენად მაცდუნებელი იყო, რომ ამ მღვდელმა გადაწყვიტა, რომ მიეყიდა ჯოჯოხეთი მისთვის. დაუწერა და დაურტყა მისსა, რომ აჰა, და მან იყიდა ჯოჯოხეთი. გამოვიდა და ხალხში ხმამაღლა ლაპარაკობდა და ამბობდა: ხალხო, აღარ იყიდოთ ინდულგენციები ჯოჯოხეთში, მაინც ვერ მოხდებით ჩემია ისო. მე არ შეგიძლია ჯოჯოხეთში, აღარ იყიდოთ. და იცით რატო რა გახდა ინდულგენცია? და ამას ადამიანები ამას უყურებდნენ რწმენით. დღეს იცი რამდენი ადამიანია იგივე აზრზე. იცი პროტესტანტული აღმსარებლობის ხალხს ეღიმებათ ხოლმე ამაზე, როცა სულის მოსახსენიებელი ლოცვები ტარდება, ეგრეთ წოდებული პარაკლისები. იცი გარდაიცვლება ვინმე მოიყვანენ მღვდელს, ვილოცებ ჩვენ მისვით, თუ ვილოცებ და სამუნებ საუკითხავ მკვდარს, ის ხდება სასუნი. იცი შენ ამას რამ ხელა ძალა აქვს? ფაქტიურად ეს არაფრით არ განსხვავდება ინდულგენციისგან. ადამიანს თავის სიცოცხლეში არ უცხოვრია ღვთისმოსავებით, თავის ცხოვრებაში არ ქონია განცდა ღმერთის შიშისა, მას არ ქონია მონანიების განცდა ცხოვრებაში და გარდაცვლილს ელაპარაკები ეხლა ამაზე და ამას ძალიან დიდი ძალა აქვს. და იცი, თუ შენ ამაზე გეღიმებად, ყოლა გეღიმებად, იმიტომ რომ იგივეში ხშირად ჩვენ ვცხოვრობ თვითონ. ზოგისთვის ინდულგენცია გახდა ეკლესიაში მოსვლა. ზოგისთვის ინდულგენცია გახდა ბიბლიის საკითხვა. მე ბიბლიას ვკითხულობ, ესე იგი ინდულგენცია მაქვს უკვე. ზოგისთვის ინდულგენცია გახდა რა მსახურებაში ჩადგომა და რაღაცის გაკეთება, ესე შესაწირავის დადება. ინდულგენცია საზღრობა ღმერთის თვალში. წერილებს არ მოიხსენიო უფლის შენი სახელი ფუჭად, ვინაიდან მისი სახელის ფუჭად მომხსენიებელი სასჯელს ვერ გადაურჩები. რამდენჯერ ამოფარებულ ხარ ამ სახელს, ეს მხოლოდ ღმერთმა იცის და შენ იცის, მაგრამ დღეს არის დრო მონანიების. რამდენჯერ დაგიდგენია შენი სამართალი ისე, რომ ღმერთისთვის არ გიკითხია და არ შეკითხი ხარ ღმერთს, რომ ღმერთო ეს არის კი ასე. ცი ბიბლია არის, რაც მეტად უღრმავდები ბიბლიას, მე აღფრთოვანებული ხვდები მისით. ბიბლია საერთოდ არ აინტერესებს, აი თქვა ორი ადამიანი რო დაობს. როცა თუ ღმერთს უყურებ და ღმერთის თვალებით შეხედავ რაღაცას, ღმერთს არ აინტერესებს იმან რო ტკივილი მოგაყენა, შენ რო უპასუხე, მე თუ უპასუხე, რომ ის ღმერთს დაანებე თავი იმას. იმან რა გითხრეს თაგლებად მნიშვნელოვანი, შენ რა უთხარი, ეს არის ყველაზე მთავარი. ვაუ! იმან რაც არ უნდა გაგიკეთოს, შენ თუ ღვთისმოსაობიდან გამომდინარე იქცევი, სულ ყოველთვის გამარჯვებული იქნები, სასტიკადაც რო დამარცხდე მაშინაც კი.
იმიტომ რომ ღმერთი არ დაუშვებს მართლების გათელვას. ყველაზე დიდი შენაძენი სიმართლე კი არ არის. ასე დაწერია ბიბლიაში, რომ დიდი შენაძენია სიმართლე, როცა შენ დაამტკიცე შენი სიმართლე. როცა შენ შეგიძლია აი დღეს არიან ძვირად ღირებული ადვოკატები, რომლებსაც შეუძლიათ თავისი ენით და იურიდიული მახინაციებით ყველაზე მკვანიც კი გაამართლო. შეუძლიათ ეს. არა, ბიბლია არ ამბობს, რომ ეს არის ძალიან დიდი შენაძენი. ბიბლია ამბობს, ყველაზე დიდი შენაძენი ღვთისმოსავლობა და კმაყოფილება. როცა შენ ღვთისმოსავლობაში ცხოვრობ და კმაყოფილი ხარ. მე რო აღვირდები დღევანდელ ცხოვრებას, ძალიან ბევრი ადამიანი კმაყოფილების ნაცვლად გახიზიანებულია. იცი რამდენ ქრისტიანს ხვდები მე ასეც. ჩვენს ირგვლივ ხედავ ამას. მე ჩემ ოჯახშიც კი მინახია მსგავსი რაღაცეები. როცა ჩვენ ღიზიანდებით იმის გამო, რომ ძნელია ცხოვრება. თითქოს პრეტენზია გქონდა, მაგრამ ასე უნდა ვიყო. როცა აფრიკაში ვიყავი, როცა აფრიკიდან აფრიკაში და ამერიკას ნიგერიაში ვიყავით, იცით ორჯერ ვიყავით ჩვენ ნიგერიაში. და აქედან მიერეკავდა, რა ხდება მანდ? Skype-ით მელაპარაკებოდნენ ხოლმე. მე პასუხობდი, რა დავბრუნდები? მიწასუნა ვაკოცო. ეს ერთი. იმიტომ რომ რა ქვეყანაში ვცხოვრობ, მე იქ მივხვდი ამას. და მეორე, რომ ვინმე დავინახო, რომ წუწუნებდე საქ, რომ მე მიჭირს ძნელია ცხოვრება, ასეთი ადამიანი ნათლა უნდა დასაჯოალბოთ. ადამიანები ქუჩაში იბადებიან და ქუჩაში ვეკუდებიან. იქ უნდა წაიყვანო მართლა და მერე ნახო. დღეს იმის ნაცვლად რომ გაიხება და თქვა ღმერთო მადლობა შენ რამ ხელა რაღაცებს მადლებ. ჩვენ უყურებთ ვიღაცებს, ჩვენზე მეტი ნივთები როგორ და ღიზიანდებით, მე რატო არ მაქვს ის ნივთები? მე ასე უნდა ვიყო, მე ამ მდგომარეობაში უნდა ვიყო. შეხედეთ ადამიანებს, რომელსაც მსგავსი რაღაცის შანსიც კი არ აქვს. რაც ჩვენ გვაქვს დღეს და რასაც ჩვენ ფლობთ დღეს, ბევრი სიზმარშიდაც კი ვერ ნახავს ამას. ვერც კი წარმოუდგენია, რომ ეს ჩვენ როდისმე გვექნება. იცი როდის ხდება? როდის ხდება ღმერთისგან მიღებული სიკეთეები ფასდადებული, როცა ამას დაგარკვევ? როდის ხდება ფასდადებული ჯანმრთელობა? იცი, ჯანმრთელობა ხო დღეს არავინ არაფასებს. რა დიდი სასწაულია, რომ ექიმებში არ ყრიფულებს. რა დიდი სასწაულია ეს. დღეს ხო იცი, სანამ თერაპერი გტკივ ამას არაფასებ და როცა რაღაც აქტი მე რეიცხებ დაფასებას. ჩვენ იმ ხელა რაღაცებს ვიღებთ ღმერთისგან. იმ ხელა კურთხევებს ვიღებთ ღმერთისგან. ალბათ ღედაღებე მადლიერები უნდა ვიყო ჩვენ ღმერთო მადლობა შენ. მადლობა შენი წყალობისთვის, მადლობა შენი მადლისთვის, მადლობა შენი სიყვარული, მადლობა რომ მაქვს ღმერთო. მადლობა რომ მაქვს ღმერთო. ადრე ვამბობდი ხოლმე, ადრე ერთ იმს წავიკითხე ეს და იქ ვამბობდი ხოლმე, ერთ ქალაქში ცხოვრობდა ერთი ადამიანი. რომელიც ყველგან დადიოდა სულ ისეთი პოზიტიური განწყობით, სულ მისი სახე წინავდა, სულ გახარებული იყო, სულ იღიმოდა, სულ კარგ მდგომარეობაში იყო. დადიოდა ესეთი სულ და ყველგან ამბობდა, მე მდიდარი ვარ. მე ძალიან მდიდარი ადამიანი ვარ. მე ძალიან მდიდარი ადამიანი ვარ. ამ ქალაქში ცხოვრობდა ასე ერთი მდიდარი, რომელსაც მისი სიმდიდრეს ვერაწონიდი ალბათ. იმდენი ფული ჰქონდა და იმდენი, ის სულ დასაფრული დადიოდა. სუშეშინებული, სუ უფრო მეტ ზრუნავდა, რაც უფრო მეტი ქონდა, მეტი საზრუნავი ისაუჩდებოდა და სუ ქონდა პრეტენზია. და ერთხელ ეს კაცი შეეჩეხა ამ მეორე ადამიანს. თემო კი, მაგრამ რაც შენ ქონება გაქვს, რუაწონო ისა ყველაფერი, შენი სახლი ან ყველაფერი, მე მაგნელი ფული მაქვს ბანკში, მაგ წონის. მე ვერ ვამბობ ჩემ თავზე რომ მდიდარი ვარ და შენ როგორ ამბობ რომ მდიდარი ხარ? ამ კაცს მომხრა. მოვადრო. ჩემი სიმდიდრე, ბოდიში. ამ კაცო, ჩემი სიმდიდრე არც იწონება, არც იზომება. შეიძლება ვერც გემო გაუსინჯოთ, არც სუნი აქვს. მაგრამ ის რეალურია. ჩემი სიმდიდრე უფალია. ჩემი სიმდიდრე ზეცაშია. მე ამით სულ ყოველდღე ვსარგებლობ. მე სულ ყოველდღე ვხედავ ამ დიდ სიმდიდრეს. და მე სულ ყოველდღე მეღვიძება მადლიერების განცდით, ხმერტო, მადლობა ამ ულამაზესი სამყაროსთვის. მადლობა ამ კარგი დღისთვის. მადლობა ამ წყალობისთვის, რომ მე დღეს გამეღვიძა, ხმერტო, მე ცოცხალი ვარ, მე შემიძლია გამოვი და გითხრა მადლობა. და დავიწყო ამით ლაპარაკი, მადლობა. და რა იმით, რა მეშველება?
დასკაცეუნება, მოვა დრო. ეგ შენი ქონება ბანკებში რო არის დღეს. და სხვაგან შეიძლება არ გამოგადგეს. მაშინ გაიხსენე, რომ არსებობს სიმდიდრე, რომელიც შეიძლება არ ციტონება, არ ციზონდება, მაგრამ ის რეალურია და ის არსებობს. და ერთხელ ეს კაცი წავიდა, დიდარი კაცი წავიდა კარგ ექიმთან, გასინჯა კარგმა ექიმმა, დაუდგინა ცუდი რაღაც და უთხრა: შენ კაცი არს უკურნებელი სენი. და ეს რეალურია დღეს. თუ გნახეთ რამდენიმე დღის წინ, სტივ ჯობსი იყო სოციალურ ქსელებზე, მის სიტყვები იყო დაწერილი. სიკვდილის წინ მას უკურნებელი სენი ჭირდა, უკვე ფაქტიურად ძვალი და ტყავია დარჩენილი. პიროვნება, ვინც დააფუძნა მსოფლიოს გიგანტი, კომპანია Apple. ანუ iPhone-ებს და იმას როუშებს. დღეს ოცნება iPhone 6 მინდა, აი ამ კაცმა დაიწყო ეს ყველაფერი. და დაიწყო ძალიან მცირე დღიდან, ამ ხელა იმპერია შექმნა. მაგრამ ყველა კითხენ მიდის და თვითონ ამბობდა. თვითონ ამბობდა. მხოლოდ ამ დროს ხვდები ადამიანი, რა უაზრობა არის ყველაფერი ეს. ვიტორო მიუხედავად იმისა, რომ დიდი სიმდიდრე დავაგროვე, არაფერი არ მოუტანე ამაჩვენებს. არაფერი არ მოუტანე, მე დღეს მაქვს საჭიროება, მაგრამ ეს არაფერში ვერ მეხმარება. ამ კაცსა ძალიან მალე დახარჯა მთელი თავისი ქონება. სტივ ჯობსმა ახლა ექიმი ვერიშოვა? ზოგიერთი ადამიანი მათ თვითონ მე ფული არა მაქვს, ეკიმთან მივიდე. ფული და ექიმი არავის ეხმარება. თუ ღმერთმა არ აკურთხა ექიმი. შეიძლება მთელი მსოფლიოს ექიმები მოიარა და ვერაფერი შედეგი საგარ მეიყო. თუ ღმერთმა არ აკურთხა წამალი და არ მისცა ძალა წამალს, იცით, მე მჯერა ექიმისაც და წამლისაც. ეს ორივე საშუალებაა განკურნების. მაგრამ მთელი განკურნება ღმერთისგან მოდის. რა ექიმისგან და რა წამლისგან. და ამ კაცმა შეგოიარა მთელი ექიმები დახარჯა მთელი თავისი ქონება და ვერაფერი ვერ მიიღო, მაშინ გააცნდა ეს კაცი, წავიდა მოცემნა, როგორ გას მივიდა უთხრა: რაც შენ მითხარი, ზუსტად მაგ მდგომარეობაში ვარ ახლა. და აღარ თქონება მაქვს, აღარც ფული მაქვს, აღარც არაფერი და მაქვს საჭიროება. მიშველე, დამეხმარე, როგორ ნახო ეგ სიმდიდრე, რაც სანდო შეან. ანუ თქვა: დადექი მოხლებზე. უფალი მოწყალია. რასაც დღეს მზე ამოწმებდა. ზოგი ის ეს არის, ნუ რა ფანატიზმია, განსაკუთრებით ძალიან ბევრი ადამიანი. თუ ეს ფანატიზმია, მე ყველაზე მე მინდა ფანატიკოსი ვიყო. მე მინდა ფანატიკურად მიყვარდეს ჩემი ღმერთი. მე მინდა ფანატიკურად მჯეროდეს მისი. და თუ შენ შეიძლება ირონიულად გაგეღიმოს, იცინის ის ვინც ბოლოს ისინის. ასე რომ მე მოგიწოდებთ ყველას. და კიდე ერთხელ მინდა, აი გავამახვილო ამაზე ყურადღება. ფრთხილად იყავი. დიადი შენაძენია ღვთისმოსავი. და კმა ყოფილი დიდებო უფალს. მეორე რაზეთაც მინდა რომ გელაპარაკოთ, გუშინ ვლაპარაკობდით ამას ჩვენ რუსთავში, წმინდა ყავი დღე იგი შაბათი. ცნება ამბობს ამას. წმინდა ყავი დღე იგი შაბათი. ექვს დღეს იმუშავებს ეწერია. მეშვიდე დღე დაისვენე შენი საქმეთაგან, მიუძღვენი ღმერთს. ზოგიერთ ასე გონია, ექვსი დღე უნდა იმუშაო, მეშვიდე დღე შენ თავზე უნდა იმუშაო. ანუ დაისვენო შენთვის. წამოძვე, დრო გაატარო, არა, აქ ამაზე არ არის ლაპარაკი. ღმერთი ამბობს, რომ ექვსი დღე შეგიძლია იმუშაო შენთვის, შენი საქმისთვის, მეშვიდე დღე უნდა მიუძღვნა ღმერთს. ეს ღმერთის სილია. ეს ღმერთის დროა. მეშვიდე დღეს უნდა, იცი, ძალიან ბევრმა ადამიანმა რაღაც ახალ ახმაში ხვდები ჩვენ, რომ იესო ქრისტემ გააკრიტიკა შაბათის დღე. იესო ქრისტემ შაბათის დღე კი არ გააკრიტიკა. იესო ქრისტემ არასწორად გაგებული რაღაც გააკრიტიკა. იმ ხალხს არასწორად ესმოდა შაბათი. და ის გააკრიტიკა. იესო ქრისტე შაბათი არ გაუკრიტიკებია. ის არ ამბობდა, რომ შაბათი რა სისულელია ეს, იმიტომ რომ ეს ჯულის ნაწილი იყო და თვითონ ამბობდა მთელი წერილი ღვთისმსახურებია. არაფერ ერთი იოტაც კი არ გადავაო წერილიდან, რაც არ ახსრულდება. დაუკვირდით ახლა ამას.
მაგრამ მან გააკრიტიკა ადამიანები, ვისაც არასწორად ესმოდა შაბათი. დღეს შაბათის გაგება შეიძლება როგორ არის? ნაბიჯებიც კი არის დაკვლილი, რამდენი ნაბიჯის გადადგმა შეიძლება შაბათს. იმას მეტი აღარ შეიძლება. რა შეიძლება და რა არ შეიძლება შაბათს? ამაზე არის ლაპარაკი. აქ მთავარი პრინციპი არის, რომ შაბათი დღეც არ არის მარტო. შაბათი. სიტყვა შაბათი ეს არის როცა უნდა მოისმენო. შენი საქმეთაგან, შენი ქაოსიდან, შენი პრობლემები უნდა გადადო გვერდზე. და თქვა ღმერთო, დღევანდელ დღეს მე შენ მოგიწმინე მთლიანად. მინდა შენ გიმსახურო. მინდა შენს გარემოცვაში ვიყო. შენ დაგითმოდრო. შენს ხალხს დაუთმოდრო. გახსოვთ რომ შაბათს არ შეიძლება და განკურნება. იესო ქრისტემ განკურნა. როცა პრეტენზია წამოუყენეს რომ შენ შაბათი დაარღვე, მან უთხრა განა შაბათს თქვენ სახედარს არ უშვებ და წყალზე არ მიხავთ დასალევად. თუ ეს ნებადართულია, რატო არ შეიძლება ქალი, რომელიც 38 წელი შეგორკილი იყო, ეს მაგისაგან გამეთავისუფლებინა შაბათს? ეს რატოა დანაშაული? ყველაფერი რაც ღმერთს ემსახურება. იცი და ძალიან მნიშვნელოვანია ეს, რაც დღეს ძალიან ბევრმა ხორცმუნე მადლის გამო. მადლის იმცხოვრობ ჩვენ და რა შაბათი, რის შაბათი დაივიწყა ეს. ქრისტიანულ ტრადიციაში შაბათი დაიკავა კვირამ. რა იმდენად რამდენადაც კვირა დღეს აღდგა ჩვენი უფალი, უფრო მეტად კვირა დღის აღნიშნა დაიწყე. ჩვენ თუ სამსულ არაფს არსებითი მნიშვნელობა შეიძლება ზოგი შაბათი იყოს. მაგრამ წერილი ამბობს ამას, რომ ექვს დღეს რო იმუშავე შენთვის, იცოდე რომ მეშვიდე დღე უფლის დღეა. ჩვენ ამაზე ბევრს ვლაპარაკობთ ხოლმე, არ მიატოვა შენ შესაძლებელი და ადამიანები მოდიან ხშირად ეკლესიაში, კვირა დღეს მოდიან ეკლესიაში და მეორე საათს იყურებიან როდის და ამინ როდის იყვის პასტორი ყველა გაიქცეს. აბათიანად ერთ კომედია ნახე ფეისბუქზე, ეს იტალიელი კომიკოსი არის ფანტოსი, სამსახურში როგორ იქცევიან, როგორ მოდიან ელ-ნელა ყველანი სამსახურში და 5 საათზე მთავრდება სამუშაო დრო და როგორ იწება ყველანი 5 საკლიათ 15 წუთი და როგორ მიდიან ელა იღებენ ტანსაცმელს რაღაცა იცმევენ და ყველა რო ემზადება და ბოლოს ზარიო დაკრავდა ყველა კარებში გარბის რო პირველი გავარდეს გარე. გიფიქრია შაბათის შემშვიდეზე. გიფიქრია შაბათზე. ამ გარხარდა თქვია შენი პრობლემების ეს თავი დამანებით რა. დღეს მე უფალს უნდა ვემსახურო, არ მაინტერესებს. ეს პიროვნებასთან მქონდა რომელთანაც იმუშავია ძალიან ბევრი, რა ვიცი, ჩემს ხელში გაიზარდა ფაქტიურად. ველაპარაკე, მე ისეთი პრობლემები მაქვს. ზოგს გონია, როცა იღიმი, როცა აი სხვა სელებერ წმენის სიტყვას ლაპარაკობ, ზოგს გონია, რომ ჩვენ იცი მოგვარებული გვაქვს ისა ყველაფერი და თეთრი ხაზი სასახლის ხაზზე ვზივარ და ისინი გვაფინანსებენ. არც პრობლემა გვაქვს, არც საჭიროება, არც მიუხედავად ამისა, მე არ მაინტერესებს, მე ვეუბნები ამ პრობლემებს, რომ მე თქვენზე გამარჯვებული ვარ. არ მაინტერესებს. მე უნდა ვემსახურო ღმერთს. მე უნდა ვიყო მის მსახურებაში. მე უნდა ვაკეთო მის საქმე. ვის ეწყინება ეს, ვის გაეხარდება, ვინ გაიგებს, ვინ ვერ გაიგებს, ვის გული ეთქინება, ვის გული და რა ვქონა ახლა? პავლე მოციქული ამბობს გალატელების წერილში. თუ მე ადამიანებს ვამეფ, ღვთის მსახური ვეღარ ვიქნები. სიყვარულის გები არჩევანის წინ ვის უნდა ვაამო ახლა მე? როგორ უნდა ისა მოვიქცე? შეუძლებელია ხშირად ორივეს ამ ღმერთისას სასიმოვნოდ საკეთო და ხალხსაც ესიამოვნოს. ესე შეუძლებელია ხშირად, მაგრამ როცა არჩევანის წინ გები, გადაწყვეტილება შენ უნდა მიიღო. დაუკვირდით ამ სიტყვას, წმინდა ხავი დღე იგი ასეთები, ანუ ეს რას ნიშნავს? იცი, რამდენიმე რაღაცა ბიბლიაში, რასაც ღმერთი ამახვილებს ხურადღებას. როდესაც ღმერთის წმინდა, მაგალითად ერთ-ერთია მიათედი. ლევიანების 27 თავის 27 მუხში წერია, რომ ყოველი მიათედი მიწისა, მიწის ნათესისა, ხის ნაყოფისა და ასე შემდეგ ჩამ უფლისა წერია. ღმერთზე უფლის წმინდაა ესო. ეს მარტო უფლის კი არ არის, ეს არის უფლის წმინდა. და წმინდა არის ისეთი რაღაცა, რაც მისთვის არის გამოყოფილი. და ის ხელშეუხება, მისი შეხება იჟება. იცით, როცა ისრაელის ტაძარში არსებობდა წმინდა ჭურჭელი,
რომელიც არ შეიძლებოდა გამოყენებული ყოფილიყო ყოველდღიურ საჭიროებაში, ის წმინდა ჭურჭელი იყო, წმინდა მითო კი არ იყო, რომ კარგი გარეცხილი იყო, წმინდა ერქვა იმას, რაც ღმერთისთვის იყო გამოყოფილი, მის სიმსახურებისთვის იყო გამოყოფილი. და როცა ერთმა მეფემ, ეს იყო ნაბუქოდონოსორის ერთ-ერთი მემკვიდრე, ბაბილონის მეფე ბელტეშაცარი, რომელმაც გადაწყვიტა, ეთქვა, რომ ღმერთი არა ის, მოიტანეთ ეგ ჭურჭელი, ახლა მარდედან უნდა ვიქე, მე უნდა დავლიო ჩემს ძმაკაცებთან, ჩემს ხარჭებთან ერთად. გამომოევლინა ხელის მტევანი და კედელზე დაწერა ოთხი სიტყვა. და ყველამ დაინახა ეს. მეფესო შიშისგან მუხლები მოუდუნდაო, ასე წერია. ცახცახი დაიწყო, ყვირილი დაიწყო. დაუძახა თავის მკითხავებს, მოგვებს, რა ვიცი, უყველას. წამიკითხე ჩქარა ეს წარწერა, წაკითხვა მისი ადვილი იყო, ვიდრე რომ ის არამეულ ენაზე ეწერა. მარა განმარტება მის არავინ არ იცოდა. იქ ეწერა ოთხი სიტყვა: მენე, მენე, თეკელ უფარსინ. და ვერავინ ვერ წაიკითხეს, რა არის ეს? ვერავინ ვერ გაიგო. მე მოძებნეს დანიელი, რომელშიდაც წმინდა სული არისო. და აბა დანიელი რას გვერდყვის და მოიყვანეს დანიელი და წაუკითხა: ეს არის მენე, მენე, თეკელ უფარსინ. მე გეტყვი ამ წარწერის მნიშვნელობას, მეფეო, მენე. ეს ნიშნავს: შენ იცოდი რა დამართა ღმერთმა მამაშენს. ნაბუქოდონოსორს რა გაუკეთა მას და თავის სიცოცხლის ბოლო წლებში როგორ დაწერა მან წერილები და დაუგზავნა თავის მართველებს ყველა პროვინციაში, რომ უზენაესი მეფობს დედამიწაზე და მის ხელშია ყველაფერი და ის აღაზევებს მეფეებს და ის დაამხობს. შენ იცოდი ეს ყველაფერი და იმის ნაცვლად, რომ გულიმ და დაგემდაბლები ნახ ღვთის წინაშე, შენ პირიქით გული გაიზვიადე. თეკელ, ეს ნიშნავს: აიწონე და მსუბუქი აღმოჩდიო. აიწონე და მსუბუქი აღმოჩდი. არაფერი იცი შენი მეფური ტიტული და შენი რაღაცეები, არაფერი არ არის ღმერთის თვალში, იმიტომ რომ ყველა ტიტული მისგან გამომდინარეობს, ყველა ძალაუფლება მისგან გამოდის, ყველა სიმდიდრე მისგან მოდის, ყველაფერი ის არის და ის როგორც გაძლევს წარმოებას ასევე შეუძლია. არაფერი, შენ რო წონა გგონია, შენი ტახტი არაფერი წონა არ არის, შენი დიპლომი არაფერი წონა არ არის, შენი თანამდებობა არაფერი წონა არ არის. ყველაზე დიდი წონა ამ დედამიწაზე ღვთისმოსაობა არის. იცი, მე და ნინო როცა ამერიკაში ვიყავით, ჩვენ ვიყავით რეიგანის მუზეუმში. ამ კაცს ძალიან დიდ პატივს უცემდი ურწმუნოებაშიდაც კი. ვიცოდი, რომ ძალიან კარგი კაცი იყო, მაგრამ ამ კაცის ავტორიტეტი 1000-ად გაიზარდა ჩემს თვალში, როცა მის მუზეუმში ვიყავი და მისი შეხედულებები წავიკითხე. ეს კაცი იყო მორწმუნე. მას წამდა მე. მე არ მომგრო ის ღმერთი იყო. შეიძლება ძალიან ბევრი რამე ეშლებოდა, მაგრამ თავის ცხოვრებაში ცდილობდა პრეზიდენტიც კი ღვთისმოსავობით ეცხოვრა. და ისეთი რაღაცეები გაეკეთებინა, რასაც წერილი ამბობდა. დიდება უფალს. და მე წერია: უფარსინ, ეს ნიშნავს ამაღამ გამოგლეჯენო ხელიდან მეფობას. ის უბრალოდ იმღამეს მოკლეს. იცი, წმინდა არის რამდენიმე რაღაც, რომლის შეხებაც იჯდება. მე ვეუბნები ყველას, არ შეეხო ღმერთის წმინდას. შეიძლება, იცი, ბიბლია ამბობს ასევე, რატო ბედავს ადამიანი დღეს, იცი, ცოდვის ჩადენას. რაღამ სწრაფლ არ იჯდება ცოდვა. ადამიანმა შეცოდა და იქვე რაღაც მეხი არ დაეცა თავში, იმიტომ ბედავს. პრობლემა არ არის. მაგრამ როცა ანანია და საფირა მოკვდნენ, წერილი ამბობს, რომ ირგვლივ ყველანი შიშმა მოიცვაო. რატო? იმიტომ რომ იგივეში ბევრი ცხოვრობდა. და ვა! ანანიას და საფირას თუ დაემართა, ხო შეიძლება მეც დაემართოს. ჰო, და ყველა შიშმა მოიცვაო, ასე წერია. რაკი სწრაფლარიჟება, ცოდო, იმიტომ ბედავს ადამიანი. მიერა. ვეღარ გადავანარჩუნე, არ დამრჩა. იცი, დღეს მიდის ძალიან დიდი მსჯელობა. რამდენად საჭირო არის გაამახვილო ყურადღება მსგავს რაღაცეებზე. ნიათებზე, სხვა რამ. იცი, ზედმეტი სიფრთხილისგან არავინ დაგუკვირაო. წერილები ბერეჟონავა, ბოგ ბერეჟონ. წერილი არ ეს გამოთქმა არ მეს მივეჩვი წერილები წერილი. ეს ერთ-ერთი გამოთქმა არის ესეთი, რუსული იგავი. ბერეჟონავა, ბოგ ბერეჟონ. თუ ფრთხილი ხარ, დაცვა გაქვს. ებრაელები ცდილობდნენ ზედმიწევნით ყურადღებიანები ყოფილიყვნენ წერილის მიმართ.
იესო ქრისტემ როცა გააკრიტიკა მათესახარების 23 თავში ფარისევლები, როცა მეო ვაი თქვენ მწიგნობ არნო და ფარისევლნო რო გამოხობდო პიტნის კამის და კულიავის მიათეც და ზოგ აქ დასვა წერტილი თითქოს ის იმაზე ეუბნება ვაის რო პიტნის კამის და კულიავის მიათეც გამოყოფდნენ როგორ უნდა გამოყო პიტნის მიათედი წარმოგიდგენია ალბათ ისინი იღებდნენ ესა პიტნას დაუთვლიდნენ ფოთლებს და 10 ფოთლიდან ერთდებდნენ ნუ შეეხები წმინდებსო და მე არ მინდა მეათეზე ველაპარაკო. ერთ-ერთი წმინდა, რაზედაც მეთი ამბობს, წმინდა ხავი დღე იგი შაბათი უწერია. ანუ ეს გამოყავი ეს დღე ღმერთისთვის. აღამაღლე ეს დღე შენს თვალში, იცი მე ხვთვის, მე მორწმუნეო. დღეს რო გახვიდე ხუჭაში, მორწმუნე ხარ? შეიძლება ვიღაცისთვის ეს შეურაცხმყოფელი იყოს ეს სიტყვა. მე მორწმუნეო. რას ნიშნავს მორწმუნე? მინდა შეგეკითხო. მორწმუნე დაუდევრობას ნიშნავს? როცა წერილი აბუჩად არის აგდებული, ეს არის მორწმუნეობა. მე მინდა მოგიწოდო თქვენ, მე მინდა მოუწოდო ჩემ თავს, მე მინდა მოუწოდო ჩემ შვილებს, მე მინდა მოუწოდო ჩემს მეუღლეს, ყველას, ჩემს ახლობლებს. რამდენადაც აღამაღლებ წერილის ავტორიტეტს შენ ცხოვრებაში, იმდენად ამაღლდება შენი დაცვის, უზრუნველყოფის გარანტიები. წმინდა ხავი დღე იგი შაბათი. თუ იცი მე არ მახსენდება ჩემ ცხოვრებაში დღე როცა გავაცდინე მსახურება. კიარ ტრაბახობ ამით. კიარ ტრაბახობ ამით. მე ვამბობ რომ რატო იყო ეს, იმიტომ რომ ერთ დროს მე მივიღე გადაწყვეტილება ამაზე. მივიღე გადაწყვეტილება და თქვი ღმერთო რაც არ უნდა მოხდეს. მე ვეცდები. შეიძლება ყოფილა რაღაც სასწაული ისეთი, რაღაც ისეთი, როცა მოხდა მაგრამ ეს ცოდნია ყველას. და ძალიან დიდი ალბათობის როცა სხვა საშუალება და სხვა გამოსავალი აღარ იყო. ამას ღმერთის ხედავს და ყველა ადამიანი ხედავს. მაგრამ მე არ მქონია ასე რომ მოდი დღეს არ წავალ მსახურებაზე. იმიტომ რომ ასე მინდა. იცი დღეს უმრებ მომივიდა და არ წავალ მსახურებაზე. წერია წმინდა ხავი დღე იგი შაბათი. თუ ამას წმინდა ხობ, იცი, ეს არის როცა შენი შეხედულება ემთხვევა ღმერთისას. ის ღმერთისთვის მნიშვნელოვანი დღეა. ღმერთი მზად არის იმ დღეს შენ მოგისმინოს. ღმერთი მზად არის იმ დღეს მოგიახლოვდეს. ღმერთი მზად არის იმ დღეს თვალი აგიხილოს, გამოცხადება მოგცეს, შენს გულს ელაპარაკოს, შენი წარმოსახვები შეცვალოს, შენი შეხედულებებს, შენ შეხედულებებზე იმუშაოს. შენ ამ დროს არ ვწალია. რატო უთხრა იესო ქრისტემ იერუსალიმს, როცა ყოველდღე ვიწვდიო ჩემს ხელებს ურჩი და გაუგონარი ხალხის მიმართ, მაგრამ მათ არის სურვეს ეს. რატო? განა იერუსალიმში ურწმუნო ხალხი ცხოვრობდა. ბოლო-ბოლო ტაძარი იდგა და ისინი ტაძარში ცხოვრობდნენ. რა არისო ეს ასე? მათ თავისი წარმოსახვები ჰქონდათ. თავისი შეხედულებები ჰქონდათ და თავისი შეხედულებებით. ასევე იესო ციტირებს იოანეს სახარებაში ესაიას წინასწარმეტყველის სიტყვებს, რომ ტყუილამ ცემენო ეს ხალხი თაყვანს. ბაგეებით მცემენო ისინი მე თაყვანს, მათი გული კი შორს არის ჩემგა. მე ძალიან მინდა ყურადღებიანი იყო, თაყვანის ცემა არ არის სიმღერა. თაყვანის ცემა არ არის არცხელების აპყრობა მარტო. თუმცა ეს ერთიც არის და მეორეც. თაყვანის ცემა გულიდან მოდის. როცა ადამიანი გულს იძრეს ხვთვის წინაშე და მას ღმერთო გავაკეთებ ისე. გავაკეთებ ისე როგორც შენ მეტყვი. იცი დღეს რაც დრო გადის ჩემს ცხოვრებაში და ვაკვირდები რაღაცებს, მის მეტად ხვდები კრიზისია დღეს ღვთის თაყვანის ცემის. ერთმა პიროვნებამ გადაწყვიტა ოჯახი შეექმნა. დაელაპარაკა ერთ პიროვნებას ამაზე. იმან უთხრა ღვთის მსახური გინდა იყო? აუნთხრა კი, მე გადაწყვეტილი მაქრო ღმერთს უნდა მსახურო. იცი რა, მე ბავშვობაში გავიზარდე ძალიან დიდ გაჭირვებაში. საჭმელიც კი არ ქონდა. მე არ მინდა ჩემო შვილებმაც იგივე გაიარონ, ასე რომ უარსდი უნდა. სად არის ღვთის მოსაობა? სად არის შიში? როცა ყველაფერი რაციონალური გონებით დათვლილი, გათვლილი და დალაგებულია. მე ასე მინდა. შენ რას მიგრო მარ ინტერესებს? მე ასე მინდა. იქნებ ღმერთს სხვა რამე უნდა ჩემ ცხოვრებაში. იქნებ ღმერთს სხვა რაღაც უნდა შენ ცხოვრებაში. ასე რომ მოგიწოდებთ ყველას.
მოიდრიკოთ მოუდრეკელი გულები. ნუ იქნებით ქედმაღლები და ქედმაგრები. იყავით რბილით ხა ღმერთის ხელში. რო იცი როცა ღმერთ ვიცი რომ ყველა თქვენთაგან თქვენი ქრისტიანული ცხოვრება იმით დაიწყეთ რომ ღმერთ შეაბარეთ თავი. ღმერთ შეაბარეთ თავი თუ ათხოვეთ. ორიდან ერთი არის ეს. ერთია რომ ღმერთს მისცემ შენ თავს და ჩააბარ, მეორე თქვენობა იცი რა არის, მე გათხოვებ რა უნდა დამბრუნო უკან. იცი მე რო ვაკვირდები ჩვენ ცხოვრებას დღეს, შთაბეჭდილება რჩება რომ ჩვენ კი არ ჩავაბარეთ ღმერთს თავი, ჩვენ ვათხოვეთ ცოტახნით. როცა გვინდა მე გამოვართ მე ვთვისებ ვთქვი, რა ხლა აღარ ცალია შენთვის, თავი დამანები რა. იცი დღეს ზიარება გქონს ჩვენ და ანა მარტო ზიარება გქონს დღეს. დღეს წლის ბოლოც არის ფაქტიურად. უკვე უახლოვდები ჩვენ წლის ბოლოს. რამდენიმე დღეში შობა არის. ჩვენთვის სიმბოლურია, კი ახალი წელი ახალ წელს მთავრდება, მაგრამ მსახურებისთვის ჩვენთვის ჩვენ სიმბოლურად გვქონს ეს შობა არის ერთი სეზონის დასასრული და უკვე ახალი სეზონი იწყება შემდეგი დღიდან. მე ძალიან მინდა სიმბოლურად შევხედოთ რაღაცებს. რამდენიმე დღის წინ შემაშვილებმა მოინდომეს ძველი ვიდეოები გვენახაზებით. მოდი ნახოთ რაღაცები, როგორები ვიყავით პატარები. ნახეთ, აი მე ვტიროდი სიხარულის, აი იმ განცდისგან როცა უყურებდი, როგორები იყვენ ისინი და დღეს უკვე რამხელები არიან და ესა. მაგრამ ერთის მткиვნეული რაღაცა დავინახე იქ. ერთი მткиვნეული რაღაცა. არაფრის მქონენი. კიდე ერთხელ დავიმეორე. არაფრის მქონენი. არ ქონდა აპარატურა. არ ქონდა შენობა, არ ქონდა ფული, არ ქონდა, რა ვიცი, გამოცდილება, არ ქონდა შესაძლებლობა, არ ქონდა განათლება, არ ქონდა სწავლა. რამხელა რაღაცებს ვაკეთებ. დღეს გაიზარდა ჩვენი საშუალებები და შემცირდა დრო. დღეს აღარავის ძალია ამის აკეთებდა. დღეს არ ბოდიში არ მცალია. ბოდიში არ მცალია. ბოდიში არ მცალია. ბოდიში არ მცალია. ისე მადლობა ღმერთს. სასწაული ხდება რუსთავში, მე კიდევ ვამბობ, როცა დიდი კომპანიები, სამშენებლო კომპანიები მაგ ტემპში ვერ აბარებენ მაგ ხელა შენობას. ჩვენ გავაკეთეთ უკვე. მაგრამ რატომ გაგძელ ეს იცი კიდე ამ დღეს? ბოდიში არ მცალიას გამო. თორე ვიღაცებს რომ უფარჭირდება, დიდება ღმერთს რა ზია ლაპარაკი? ჩემი შესაძლებლობა, ჩემი უნარი, ჩემი მე მზად ვარ ვემსახურო ღმერთს. გაუშვი რაღაცები დაზარალდეს. შეგიძლია, როცა მუშაობ, მიხვიდე და ბოდიში ამცალია უთხრა? სტუდენტებმა შეგიძლია უთხრა ბოდიში ამცალიაო? გაგიგებენ ამას? რატო იგებს ღმერთი? მე მაინტერესებს. რატო გონიათ რომ ამას ღმერთი იგებს? ბოდიში ამცალია, ეტყვი და წახვალ. სინამდვილეში კი არ იგებს. მისი თუ ღმერთს მართლა მის გულში ჩაიხედა, ვის ტკივილით არის სავსე. ეს რო გაიგოთ 200 წინასწარმეტყველება წაიკითხეთ. 200 ისაც წინასწარმეტყველება, როცა 200 უთხრა ღმერთმა. ღვთის მოშიშკაც წინასწარმეტყველს უთხრა, რომ წადი და მოშიშველი მოიყვანე. წავიდა 200, დაუჯერა ღმერთს. ეყო რწმენა და ეყო გაბედულება, წავიდა და მეძავი მოიყვანა ცოლად. გაუჩინა ორი შვილი ამ მეძავმა, დაუტოვა შვილები და წავიდა და ისევ მეძავობა დაიწყო. ეუნევა ღმერთი 200-ს, წადი 200, მიდი მაგ ქალთან. აპატიე ყველაფერი და დააბრუნე უკან. 200-ს კიდე არ ვიცი ეს კაცი მართლა ცნობდა ღმერთს, როგორ დაუჯერა. შეიძლება მე მეტყვა გამშორდი სატანამ. მან დაუჯერა, მან მიხვდა, ის მიხვდა რომ ეს ღმერთი იყო, დაუჯერა, წავიდა. გააკეთა ისე როგორც უთხრა ღმერთმა, მაგრამ მისი გული იყო სავსე ტკივილით. მისი გული იყო სავსე, აი გული ეგლიჯებოდა, ყდებოდა ალბათ. და ღმერთი ეკითხება: ტკივნეულია? ტკივნეულია? ალბათ ოსიამოდა ღმერთო, რას მერჩი? ღმერთო, რა არის ეს? და ღმერთი უნდა ტკივნეულია? მე მინდა წახვიდე ახლა და უთხრა ისრაელს. ზუსტად იგივე ტკივილით არის ჩემი გული სავსე, როცა შენ ო ისრაელ გამორუშებული ხარ. იცი, მრუშობა სექსუალური დანაშაული არ არის. მრუშობა სექსუალობასთან ცოტათი არის კავშირში. მრუშობა ღალატია. მრუშობა არის, როცა ის ვისთვისაც ხარ,
სხვა იმის მიღმა რომ სხვა ინტერესი გაჩნდა კიდე ეს არის ბრუშობა მეტი კი არაფერი და ისრაელი ღმერთს ეკუთვნოდა აღთქმით ჩვენ ღმერთს ეკუთვნით აღთქმით იცი ჩვენ თავი ჩავაბარეთ ღმერთს ჩვენ კი არ გვითხოვებია ღმერთისთვის თავი ჩვენ თავი ჩავაბარეთ მას ის ჩვენ უფლადო აღიარეთ და ჩვენ თქვით რომ შენ ჩვენი უფალი ხარ ჩვენ ახალი აღთქმის მემკვიდრეები ვართ კიდე ერთხელ გავიმეორებ ჩვენ დროებით კი არა ვართ ჩვენ თემი ჩვენი სიცოცხლე თავი მიუძღვენით მას მას არ მოუთხოვია ეს ჩვენთვის ყოველშორის უნდა იცოდეთ მას არ მოუთხოვია ეს მას ჩვენთვის პირობა არ წაუყენებია თუ გინდა განიკურნო მომიძღვენი თავი ის ყველას კურნავს ის ყველას ან თავისუფლებს და მე ყველას აქვს არჩევანი თვითონ გადაწყვეტოს იცი ღმერთი არ არის ეშმაკივი ეშმაკი აკეთებს ასე წარმატება გინდა რაღაც მომკიდესული საერთოდ არ აქვს მას ეს პრეტენზია შენზე ის უბრალოდ გეუბნება მე შემიძლია ყველა შენი ტკივილი ამიღო ჩემს თავზე მე შემიძლია ეს ჩვენ მივდივართ ოს და ჯერ ღმერთო ჩემ სიცოცხლეს მოგიძღვნი მე რა ვართ მე თუკა ისევ ჩვენ სასიკეთოთ როცა უნდა მას ჩვენ ცხოვრებაში რამე გააკეთოს მეუნებით ბოდიში და არმცალია ისევ ჩვენ სასიკეთოთ რო უნდა ჩვენ ცხოვრებაში რაღაც შემოიტანოს ახალი სიახლე მოიტანოს ჩვენ მას მეუნებით იცი მე ფული არ მაქვს ამისთვის ბოდიში მინდა რომ ძალიან ხურადღებიანები ვიყოთ და ოსიას ეუნება ღმერთი ოსია უთხარიო ისრაელს თუ მობრუნდები თუ დაბრუნდები თუ გადააგდებ მაგ შენ რაღაცებს ჩემი გული ღია არის მე მიგიღებ შენ მე კვლავ მიგიღებ მე მინდა ჩემს თავში ვეძებო ეს რამდენჯერ ჩემი სიჯიუტით წავსულვარ და ის არ გამიკეთებია რაც უნდა ყოფილიყო ჩემ ცხოვრებაში რამდენჯერ ჩემი ნათქვამის საწინააღმდეგოდ წავსულვა? საერთოდ ღმერთს არასდროს არ არავისთვის ტვირთი არ დაუდია და არავისთვის არაფერი არ დაუვალებია. ღმერთი გთხოვს ჩვენს ნათქვამზე. ხო შენ თქვიეს? ეს რატომ ეძახით უფალო-უფალო? რატომ ეძახით უფალო-უფალო? და არაკეთებთ იმას, რაცაც ეგეუბნებით. გაუკუღმართებული შეხედულებების გამო ამ უსაფუძვლო გაღიზიანების გამო ადამიანებმა ლოცვა შეწყვიტეს. მე ვიცი რომ ბევრი ვეღარ ლოცულობს. იტო კაპრაზებული. ამაცინად ერთ ფილმი გადიოდა. მე მთელი ფილმი არ მიყურებია რა, პატარა სიუჟეტი წავიყურე. პასტორი იყო ადამიანი ეკლესიაში. უარი თქვა პასტორობაზე და დაიწყო მოგზაურობა თავის შვილებთან ერთად. გადაეყარა ვიღაც ბანდიტებს. და იმათან ერთად იმათმა გაიტაცეს ესენი და თავის შვილს ელაპარაკება გოგოს. რაღაცას უხსნის ეს. ეს გოგოა, რატო თქვი უარი მსახურებაზე? იციო ხანდახან გეღვიძება ეს კაცი ეუბნება. უსამართლობის განცდით. მზადხარო ეჭუბო ღმერთსაც. გაუბრაზდე მას, განაწყენდე მასზე. რა სამართალია ეს? ბევრი ადამიანი მოხვდა ამ ეშმაკის მახეში დღეს. იმის ნაცვლად თავის თავთან ქონოდა პრეტენზია, ღმერთს მიმართ აქვს პრეტენზია. რა უსამართლოდ არის მოწყობილი ეს ცხოვრება? გახსენდებათ ფილმი ყოვლის შემძლებრიუსი? ხმარი, როზი ხარ მან შენ? იცი რამდენს აქვს ეს პრეტენზია? ასე უნდა ვცხოვრობდე მე? სამართალია ეს. მაგრამ არიან ადამიანები, ინატრებდნენ შენს მდგომარეობაში ყოფნას. ისინი ოცნებობენ შენს მდგომარეობაში ყოფნას. ისინი თანახმა არიან მთელი ცხოვრება შენ მდგომარეობაში იყვნენ. მე აღარ მინდა ამას ძალიან ბევრი გავაქცევ. მინდა მომავალი წლიდან მაინც ძალიან ყურადღებიანები ვიყოთ მოდი წმინდა ხავი დღე იმი შაბათი 6 დღე იმუშავე შენ საჭიროებებზე მე 7 დღე თქვი რომ ეს უფლის დღეა
მე ამას ღმერთს უნდა ვიმსახურო. თუ აქედან არ აქედანვე არ დაძდებ შენ ცხოვრებაში. ფასეულობებს და არიტყვი. იცი? არის რაღაცები, რაც გაუპროტესტებელია. მე მაგალითად როცა ოჯახს ქმნიდი, ჩემი ერთ-ერთი უმთავრესი პირობა, ეს არის ხო, იცი? რას მიხიდიან მე, რა მექნება ახლა მე, რას მომცემენ მე. მე მას არ ვფიქრობ და არ მქონია ამაზე ეს და მადლობა ღმერთს არ ჩემი მეუღლებო რას მიყიდი თოლად რო გამოგყვები როგორი თანსაცმელი მეცნება როგორ სახში მაცხოვრებ არ მქონია ამაზე არც მას არ დაუყენებია ეს პირობები ჩემთვის ერთი რაღაცა რაც მე პირობა მქონდა ეს იყო ჩემი მეუღლეს უთხარი ერთი რამე იცოდე მე გადაწყვეტილი მაქვს ოჯახი შევქმნა მე მომწონ ხარ მაგრამ ერთი რამე უნდა იცოდე მე მთელი ჩემი ცხოვრება უნდა ვიყო ღმერთის მსახური. მე მთელი ჩემი შეგნებული ცხოვრება გადაწყვეტილი მაქვს ვიყო ღმერთის მსახური და ეს არ გადაიხედება. ეს არის ისეთი პუნქტი, რომელიც არასდროს არ გადაიხედება. სწორედ ეს პუნქტი განხილვას არ დაეკვირდება არასდროს. დანარჩენი ყველაფერზე შეგვიძლია ვილაპარაკოთ. რომ ხელფასი როგორ უნდა გქონდეს საჭმელის საიდან რა გავაკეთოთ ეს რომ ნაკლები ეს რომ მეტი ეს შეიძლება ვილაპარაკოთ. მაგრამ პუნქტი რომ მე ღვთისმსახური უნდა ვიყო მთელი ჩემი ცხოვრება ეს განხილვას არ ექვემდებარება და ჩემს მეუღლესთან მიმართებაშიდაც კი ჩემი მეუღლეც მთელი თავისი ცხოვრება ღვთისმსახური უნდა იყოს ეს განხილვას არ ექვემდებარება და მე თანახმა ვარ თუ ღვთისმსახურება სჭირდება იმსახუროს რამდენიც უნდა დიდება უფალს ეს მარტო სიხარულს მომანიჭებს მე მაგრამ მე იმდენი ადამიანი ვნახე, დაიწყეთ მსახურება, მე ოჯახს არა ისე მიატოვეს. შეიძლება ძალიან ძნელი სიტუაციების გავლა მოგიწიოს, მაგრამ ეს სხვისი ბრალი არ არის. სხვისი ბრალი არ არის. ეს შენი გზა არის, რომელიც შენ უნდა გაიარე. მინდა მოგიწოდოთ ამაზე. წმინდა ხავი დღე იგი შაბათი. იმდენად პატარა ის არის ეს სიტყვა. და ეს ღმერთმა შაბათი გაუქმდა ამბობენ. არაფერს არ გაუქმებულა. შაბათის გაგება გაუქმდა. არასწორი გაგება გაუქმდა მისი. თორე შაბათი რჩება და მისი სიმშვიდეც რჩება. და იყავი შენ ცხოვრებაში და ერთი რაღაცა თქვი, რომ როგორ ეპყრობი სიწმინდეებს. იცი რა ღმერთისთვის წმინდა, ჩემთვის ის წმინდა უნდა იყოს თუ არა. როგორ შეიძლება ღმერთისთვის წმინდა ჩემთვის აბუჩა დაგდებული იყო და უცმინდური იყო და თან მომდო რო ღმერთი წმინდა. მალაქიას წერილს თუ წაიკითხავთ, მალაქიას წერილში ღმერთი ამბობს, თუ მამა ვარ. დაგვერდით ტიკა, თუ მამა ვარ. სად არის? მოკლე სიყვარული. სად არის ეს? თუ ბატონი ვარ, სად არის შიში? თუ უფალი ვარ, სად არის შიში? სად არის მოკრძალება? იცი ზოგს მოსწონს, ზოგს არ მოსწონს. ზოგი ისია, ზოგი ასია. მეც არა ამომდის ახლა ვიღაცებზე მზედამთვარე, მეც ხედავ მათ შეცდომებს. მაგრამ პრემიერ-მინისტრს როცა შევხვდი, ხელი რო ჩამოვარდი რაღაცა, იცი რაღაც ჩემი მოკრძალება გამოვხატე ამით, იმიტომ რომ ის ღმერთისგან დადგენილი ხელისუფალია. მე შეიძლება მომწონდეს და შეიძლება არ მომწონდეს. ეს უკვე სხვა დამოკიდებულება, მაგრამ ჩემ მოწონებებზე არ არის ღმერთის დადგენილება. და მე ჩემი დამოკიდებულება გამოვხატე, არა ღარიბაშვილის მიმართ, ერთი პიროვნების მიმართ, მე გამოვხატე ღმერთის დადგენილების მიმართ. ის ღმერთის დადგენილება არის. მომწონს მე თუ არ მომწონს, ეს სხვა არის. მინდა ძალიან ვიმსახუროთ ამ დედამიწაზე, ღვთისმსახურებით, ღვთისმოკრძალებით და ღვთის შიშით. ზოგადად რა, შიში რა საჭიროა? შიში არ არის. არა? ბიბლია ძალიან ბევრს ლაპარაკობს ღვთის შიშზე. ძალიან ბევრს. დიდება უფალს. მე მინდა გავაგრძელოთ. და ზიარებაზე გადავიდეთ. ზიარება ესეთი მომენტი არის ქრისტიანების ცხოვრებაში, ზოგადად ზოგისთვის ეს არის უბრალო რაღაც რელიგიური რიტუალი, მაგალითად ისტორიულ ეკლესიებში როგორც არის მართლმადიდებლური ეკლესია, კათოლიკური ეკლესია, არაყველგან, მაგრამ ზოგან ეს არის რაღაც რიტუალი, რომლის გამოც ადამიანები რაღაც განსაკუთრებულ მადლს იღებენ. თუ ამას ეზიარები, ეს არის ხორცის განსაცმენდელი. მე წავიკითხე ეს. რომ ზიარება არის ხორცის განსაცმენდელი და რაღაც ისეთი ეს რომ ეს მადლია ვეზიარე ჩვენ და არის გაგება რომ ქრისტეს ხორცი შევჭამე.
აი ქრისტეს ხორცი შეჭამა, ქრისტეს სისხლი დალია. მე როცა ვფიქრობ ამაზე, წლების წინ და ну там эти გამიჩნდა პროტესტი ჯერ. დარაზე. ქრისტეს მე ჩემი კბილებით ვჭამ. ის ჩემს მუცელში ხვდება? ქრისტეს სისხლს ვა, ის ჩემ კუჩში ხვდება? ანუ რა შეუძლია მან მე მომცეს? რას ნიშნავს ეს ჩემთვის? არა და სინამდვილეში ზიარება ეს არ არის. ზიარება ამას რატო ქვია? ჩვენ მოზიარენი ხვდებით არა რაღაც ხორცთან მარტო სისხლთან. ჩვენ მოზიარენი ხვდებით მასთან, მის პიროვნებასთან. თუ მასთან ხდები მოზიარე, როგორ შეიძლება ეზიარო მას ერთ სფეროში და მეორეში არა? როგორ შეიძლება ეზიარო მარტო მის სახელს, განკურნებას, განთავისუფლებას და არ ეზიარო პასუხისმგებლობას? შეიძლება ეს? რა თქმა უნდა შეიძლება. თუ ეზიარები მას, მას ეზიარები მთლიანად. აი წყალი, ვის ახლა ქიმია იცით კარგად, რა არის მისი ფორმულა? და მე როცა წყალს ვა, იცი მე მარტო წყალბაც ვეზიარები და ჟანგბაც არა. შეიძლება ასე, თუ მას ეზიარები, ჟანგბაცაც ეზიარები და წყალბაცაც. ან და როცა წყალში შაქარს ჩაყრი და მოურევ და დალევ, შენ წყალსაც ეზიარები და შაქარსაც. შეიძლება ზიარების დროს, დალევის დროს გამოაცალკეო შაქარი არა, მარტო წყალი უნდა დავლიო. ასე არ ხდება. თუ უფალს ეზიარები, თუ უფალს ეზიარები, თუ უფალთან მოზიარე ხდები, მასთან შედიხარ მოზიარეობაში. წერილი ამბობს, ეზიარები მის სიხარულს, მის განკურნებას, ეზიარები პასუხისმგებლობას, ეზიარები განცდას, ეზიარები კურთხევებს, ეს ყველაფერს ეზიარები. თუ უფალთან მოზიარე ხდები. მაგრამ საქმე იქ არის, როცა პავლე მოციქული პირველი კორინთელების მე-11 თავში მე-20 მუხლიდან ქვევით, მოდი გადავშალოთ. ძალიან ხშირად ვკითხულობ ჩვენ ზიარების დროს ამ ადგილებს. პირველი კორინთელები მე-11 თავი მე-20 მუხლიდან ქვევით. მოდი მე-17 მუხლიდან წავიკითხოთ, იმიტომ რომ აქ არის ქვესათაური უფლის სერობის წესრიგისათვის. თანამედროვე ენაზე რო წავიკითხოთ ეს არ ვიცი ამ გადამუშავებულ თარგმანში რატო ჩაწერეს ასე. ეს არის ზიარების წესრიგისათვის. ეს არის მსახურება, როცა მსახურებაში ტარდება ზიარება და პავლე მოციქულის ზიარების წინ აკეთებს ამას პირველი კორინთელების მე-11 თავის მე-17 მუხლიდან. პავლე მოციქული წერს ამას ზიარ ხალხს, ვინც მოდიოდა ზიარებაზე ეს ეკლესიაში. და აქ წერია უფლის სერობის წესრიგისათვის. სინამდვილეში ეს არის თანამედროვე ენაზე რო გადმოვთარგმნოთ, ეს არის ზიარების წესრიგისათვის. იგივე მსახურება რაც გვაქვს ჩვენ დღეს. და აქ წერია, ნახეთ. ხოლო ამას გამცნობთ, არ გაქებთ, იმიტომ რომ იკრიბებით. არა უმჯობესთათვის, არამედ უარესისთვის. რადგან ჯერ ერთი მესმის რომ როცა ეკლესია დიკრიბებით დაყოფანია თქვენ შორის, რაც ნაწილობრივ მჯერა, თუმცა აზრთა სხვაობა უნდა იყოს თქვენ შორის. წერილი არ ამბობს რომ ჩვენ რობოტები უნდა ვიყო და ერთ პროგრამაზე უნდა ავეწყოთ, არა? აზრთა სხვაობა უნდა იყოს, რათა მოსაწონი გამოჩნდეს. იცი, როცა მე ვამბობ რაღაცას და ბაბულია მე უნდა ვიცი, ეგ ჯობია ესე გავაკეთოთ. ბაბულია როცა დაასტურებს რომ ის მართლა კარგია, მეც უნდა გავიგო რომ ეს მართლა ესე ჯობია. და ხსიჯი უტევზე არ აღლაპარაკი. წერილი ამბობს ამას შემდეგ. რადგან ჯერ ერთი მესმის რომ როცა ეკლესია დიკრიბებით დაყოფანია თქვენ შორის, რაც ნაწილობრივ მჯერა, თუმცა ასთა სხვაობაც უნდა იყოს თქვენ შორის, რათა გამოჩნდნენ თქვენ შორის გამოცდილნი და მოსაწონი. ამიტომ ერთად შეკრებილნიც კი არ ჭამთ უფლის სერს. ცოტა გაფართოებული თარგმანი რომ გავაკეთოთ. ჩვენ ახლა მოვედით ზიარებაზე. ერთად შეკრებილნიც კი უფალს არ ეზიარებით, ასე წერია. მისას არ ჭამთ. რაც მან მოგვიმზადა, რაც მან გადმიკეთა, რაც მან შემოგვთავაზა, რაც მან მოგვართვა, ამას არ ჭამთ. ნახეთ, რადგან თითეული ჯერ თავის საჭმელს მიირთმევს სერობისას და ზოგი მშიერია, ზოგი კი მთვრალი. მოდი ახლა გავჩერდები და გადავიდეთ ახლა
לוקאס סחרבשי בתותחמתי תאוויס בתותחמתי מוחלידן את מקצ מדידי וחשא מגמרת אתה באורי מויצויה סרוביס דרום רום מועציה מונה גגזאונה רטה צוולתה תויס אתקווה מוברזנדית ყველა ფერი მზად არის თქვენთვის. გამზადა საჭმელი, გამზადა რაღაცა და ეპატიჟება ხალხს, მოგძანდით. ყველა ფერი მზად არის თქვენთვის. ეს არის იგავი, რომელიც ღმერთმა თქვა ჩვენთვის. მან გამზადა, ის სანამდე მე დავიბადებოდი ამ დედამიწაზე. მას უკვე გამზადებული ჰქონდა ეს ჩემთვის. და მან თქვა მოგძანდი ახლა. შეგიძლია აიღო ეს. მიირთვი. მე შემიძლია, მე იცი, მე ვალდებული არ ვარ. ის არ მოვალდებულებს, ის მთავაზობს. მოგძანდი და მიიღე. მე შემიძლია მიზეზი თქვა. იცი, ახაც ეს სერია, ბევრმა თქვა მიზეზი, მე ვერ მოვა. ბოდი შე, მე არ ვარ თანახმა ეგ მივიღო. მე არ ვარ თანახმა ეგ მივიღო. იტორო არ მცალია დღეს მაგისტრის. აქცერია რომ მოგძანდით და ჭამეთ. ყველაფერი გამზადებულია თქვენთვის. კორინთელების წერილში ასე წერია: კი კრიბებით ზიარებაზე, მაგრამ უფლისეს, ანუ იმას, რაც მან გამზადა ჩვენთვის. ჩვენ მაინც არ ვჭამთ. იმიტომ რომ ყველა წინასწარ ჭამსო თავის საჭმელს, ანუ ყველა თავისი რაღაცეებით იკვებება. თავისი შეხედულებებით იკვებება. ჭამო უფლისეს, ეს იმას ნიშნავს. მიიღო ის, რაც შემოთავაზებულია. რასაც ის ხვთავაზობს რომ ადგედა თქვენ ხმერთო მე თანახმოვარ ეს მივიღო მე მზად ვარ ეს მივიღო მე მზად ვარ ამას დავიმორჩილო დიდება უფალს მაგრამ პავლე მოციქული ამბობს და წეღანაც უკითხულობდი ისა კორინთელების წერილში კი იკრიბებით ოზიარებაზე კი მოხვედი თქვენ ამისთვის მაგრამ უფლის სერს არ ჭამთ ვიტამ ვინაიდან ყველა წინასწარ ჭამსო თავის სერს ანუ თავის საჭმელს ანუ ცხოვრობს თავისი შეხედულებებით. ზოგი მშიერია და ზოგი მთვრალი. მე რეაგრძელებს. რადგან თითეული ჯერ თავის საჭმელს მიირთმევს, სერობისას კი ზოგი მშიერია და ზოგი მთვრალი. განა არა გაქვს სახლები, რომ იქჭამოთ და სვათ? ეს რომ საჭმელი არ არის, ნუ ყველამ უნდა იცოდეს. საჭმაკ ჩვენ პურის საჭმელად არ მოვდივართ, აქ ჩვენ რაღაც მიზეზით მოვდივართ. რაღაც განსაკუთრებული მიზეზით. და ეს განსაკუთრებული მიზეზი, ეს თუ მარტო საჭმელია ჩვენთვის. მაშინ ჯობია სახში ჩამო, იმიტომ რომ გემოთიც ის უკეთესია ვიდრე ეს. ეს საჭმელი არ არის. და არც ეს არ არის სასმელი. ეს ძალიან დიდი სიმბოლური დატვირთვის რწმენის აქტია. ნათლობა რა არის, ბანაობა? ნათლობა არ არის ბანაობა. ნათლობა ძალიან დიდი სიმბოლური დატვირთვის რწმენის აქტია. რომელსაც ძალიან დიდი სიღრმე ახლავს თან, ასევე ზიარებაც ძალიან დიდი სიმბოლური დატვირთვის რწმენის აქტია. ეს არ არის მარტო სიმბოლიკა. ზოგიერთ გონია რომ პროტესტანტიზმში ზიარება სიმბოლიკა ადამიანები არა, ეს ძალიან დიდი სიმბოლური დატვირთვის რწმენის აქტია, რომელიც რეალობაში მოქმედებს. რწმენა ისიც რა არის? რწმენა არის უხილავის დანახვა ებრაელების 11:1. რწმენა არის დაკიცე დარწმუნება იმაში, რაზედაც ვიმედოვნებ და დადასტურება იმისა, რასაც ვერ ვხედავ. ამენ. და რწმენის აქტი რა არის? ის რაც თვალისთვის უხილავია, მაგრამ მოქმედია. ეს არის რწმენა. ეს არის რწმენით მოქმედება. რაც შეიძლება თვალისთვის უხილავია, მაგრამ მე ამით ცხოვრობ, მე ამით მოქმედებ, მე ამაში მტკიცდები. და პავლე მოციქული ამბობს, მოდი ხარ ზიარებაზე, ეს არის წერილი და ზიარების წესრიგისთვის იყო ეს მთელი ქვემონაკვეთი. ზიარების წესრიგზე ლაპარაკობს. კი მოდი ხარ წერობაზე, მაგრამ იმას არ ჭამთ პავლე მოციქული ამბობს, რასაც ღმერთი გვთავაზობს ჩვენ. ყველანი იკვებება წინასწარ. შემდეგ ხვევით თუ წავიკითხავთ. განარ გაქვს სახლები რომ იქ ჭამოთ და სვათ თუ შეურაცხობთ ღვთის ეკლესიას და არ ცხვენთ უქონელთ რა გითხრათ შეგაქოთ ამისათვის არ შეგაგებთ ვინაიდან მე უფლისაგან მივიღე ის რაც თქვენ გადმოგეცით რომ უფალმა იესო ქრისტემ გაცემის ღამეს აიღო პური მადლი შესწირა გატეხა და თქვა მიიღეთ ჭამეთ ეს არის ჩემი სხეული თქვენთვის დამტრეული ამას აკეთებდე ჩემს მოსაგონებლად სერობის შემდეგ სასმისიც აიღო და თქვა ეს სასმისი ახალი აღთქმაა ჩემს სისხლში
ამას აკეთებდეთ ჩემს მოსაგონებლად ყოველთვის როცა დალევთ. რადგან ყოველთვის როცა ამ პურს ჩამთ და ამ სასმის სვამთ, უფლის სიკვდილს აუწებთ, ვიდრე ის მოვიდოდეს. ამიტომ ვინც ამ პურს შეჭამს, ან უფლის სასმის შესვავს უღირსად, დამნაშავე იქნება უფლის სისხლის და სხეულის წინაშე. ადამიანმა ჯერ თავი გამოსცადოს და ისე ჭამოს ამ პურიდან და დალიოს ამ სასმისიდან, ვინაიდან ვინც უღირსად ჭამს და სვამს, ვერ შეუცნია რა უფლის სხეულიო. ხედავთ, მთელი ყურადღება ვინც უღირსად ჭამს და სვამს, ვერ შეუცნია უფლის სხეული. რა სხეულია ლაპარაკი? რა არის სხეული? ეფესელების პირველ თავში წერია, რომ ეკლესია უფლის სხეული. და წერილი მოგვიწოდებს, რომ ჯერ ეკლესია უნდა დავინახოთ, რომ ამის მნიშვნელობა მერე გავიგოთ. თუ ეკლესიას ვერ ხედავ, თუ ეკლესია შენთვის რაღაც ორგანიზაცია არის, რომლის წევრიც გახდები. პავლე მოციქული ამბობს, ვინც უღირსად ჭამს და სვამს, იმიტომ ჭამს და სვამს ამას უღირსად, რომ სხეულს ვერ ხედავს. სხეულს ვერ ამჩნევს. თავისი თავი ვერ დაუნახე ამ სხეულში. ყველაზე დიდი უღირსობა სწორედ ეს არის. ებრაელების რომელების მე-12 თავის მე-4 მუხლიდან თუ წაიკითხავთ, იქ ნახე, შეხედეთ. ჩვენ ერთ სხეულში მრავალი ასო გვაქვს და ყველა ასოს აქვს სხვადასხვა დანიშნულება. და მე პავლე მოციქული ამბობს, ჩვენ ყველანი ასევე იესო ქრისტეში ერთ სხეულს შევადგენთ. და ერთმანეთისთვის ვასუები ვართ და ყველას გვაქვს მადლი სხვადასხვა ნიჭი მოცემული. ყველა ერთნაირი არ ვარ. იცი, ფეხი და ცხვირი არ არის ერთნაირი. სადაც ფეხი არის, ცხვირი იქ ვერ გაჩერდება 5 წუთიც კი. დიდი პრობლემა იქნება მისთვის. მაგრამ ვერ იტყვის ცხვირი ფეხს, რომ შენ ვიცი, რაღაც ფეხი ხარ და ცხვირი არ ხარ, მაგიტო ჩვენ ერთნი არა ვარ. ესენი ერთ სხეულში არის. ჩვენ იმდენად განსხვავებული ორგანოები გვაქვს, რომ საერთოდ შეიძლება არაფერი კონდეს ერთმანეთთან, მაგრამ ეს ერთი სხეულია. იცი, აი ახლა აი ამ დარბაზში ძალიან ბევრი ორგანოებია. მაგრამ ყველა არ არის ჩემი. როგორ უნდა გავარჩიო ამ დიდ ხელებში ჩემი ხელი რომელია? აი როგორ უნდა გავარჩიო? აი ამით. ხედავთ, ჩემი ხელი ის არის, რომელიც ჩემს სურვილს დაემორჩილა, ჩემს იმპულსებს დაემორჩილა. მე მინდა და ხელი მაღლა აღმართულიყო და ის აიციე. მე წყალი მინდა და ხელმა მომაწოდა, ხედავთ. კი ბევრი არის ორგანო, მაგრამ ჩემი ის არის, რომელიც ჩემს სურვილებზე, ჩემს იმპულსებზე, ჩემს ტვინზე მოქმედებს და რეაგირებს. ქრისტე როცა ზიარებას ატარებდა, მთელი ყურადღება ჰქონდა გადატანილი სხეულზე, არა ხორცზე. მან თქვა, მე ვარ პურიო, სიცოცხლისა ზეციდან ჩამომავალი. მას თავის ხორცზე არ უთქვია ეს. ზოგს გონი მას თავის სხეულზე თქვა და იცი, ახლა ამ პურს ჩვენ რო ვაკურთხებთ, ეს ქრისტეს ხორცი გახდება. კარგი გახდეს, მაგრამ მე რა ამით, მე თვითონ საჭმელი მუცლისათვის, მუცელი საჭმლისათვის, ღმერთი ერთსაც ყობს და მეორესაც. ეს არაფერ, თუ ეს მარტო ხორცი არის და მეტი არაფერი მე შევჭამ მას. რასაც ვჭამ, მას არ შეუძლია ჩემი კურთხევა. იცი, დღეს ეს არის რაღაც საკრალური, რაღაც მისტიკურ რაღაცეებზე გადართული რაღაც. იცი, აკურთხი წყალი თურმე კარგი არის ის რო დალიო. რასაც სვავ და რასაც ჭამ, არაფერ შენი კურთხევა არ შეუძლია, მას მარტო შენი ფიზიკური სხეულისთვის შეუძლია რაღაცის გაკეთება. ნეტი არაფერი. მაგრამ კურთხევა შეუძლია მხოლოდ ღმერთს. კურთხევა, დაცვა, უზრუნველყოფა შეუძლია მის წყალობას, მის მარტს შენ ცხოვრებაში. და ეს ჭამის გამო არ მოდის. გასაგებია? აპარატო ლაპარაკობს ამას წერილი. იესო ქრისტე ლაპარაკობდა თავის სხეულზე. მე ძალიან ხშირად დამემოსმებია. პირველი ეჭვი ჩემში გაჩნდა, როცა წავიკითხე პავლე მოციქულის სიტყვები. მადლი შესწირა, გატეხა და თქვა: მიიღეთ ჩამეთ, ეს არის ჩემი სხეული, თქვენთვის დამტრეული. სიტყვა დამტრეული. მე ერთი რაღაცა მწამს, რომ ბიბლიაში არაფერი წერია ზედმეტი. მე თანხმებით? ბიბლიაში არაფერი არ წერია სხვანაირი და თუ რაღაცა წერია, ყველაფერს აქვს თავისი აზრი. მე სიტყვა დამტრეული. მიიღე ჩამეთ, ეს არის ჩემი სხეული, თქვენთვის დამტრეული. და მე ძალიან ბევრი ხადაგება მომისმენია ინტერპრეტაცია ამ სიტყვისა სხვადასხვანაირი. მიიღე ჩამეთ, ეს არის ჩემი სხეული, თქვენთვის ნაწამები. მიიღე ჩამეთ, ეს არის ჩემი სხეული, თქვენთვის, რა ვიცი, ნაცემი, ნაგვემი, ასე შემდეგ. მაგრამ გასაოცარი ის იყო, რომ რაც მეტად დავიწყე ამ სიტყვის გამოკვლევა,
არც ერთ თარგმანში ეს სიტყვა არ არის დაწერილი არც ნაცემი, არც ნაგვემი, არც ნაწამები. ყველგან მისი მნიშვნელობა არის დამტრეული, ანუ დანაწევრებული. დამტრევა იცი რასნე, რაღაცას რო აიღებ და აი მაგალითად მე რო ავიღო ახლა ეს ფურცელი და დავანაწევრო, აი ესე. ანუ მე ის დავგლიჯეს ნაწილებად დავშალე. გასაგებია? ისა ბერძნულში რაინაც და ცახალი აქმა დაიწერა. ეს სიტყვა ატარებს სწორედ ამ მნიშვნელობას, დამტრეული, ანუ დანაწევრებული, მრავალ ნაწილად დაგლეჯილი. მაშინ წარმომეშვა ისა შეკითხვა. თუ უფალი თავის ხორცზე ლაპარაკობდა, მისი სხეული არ დაუმტრევიათ? მისი სხეული არ დაუგლეჯიათ? მისთვის წვივებიც კი არ გადაუმტრევიათ? რა დაახსრულებული ყო წერილი, რომ ძვალი მისი არ შეიმუსრება. მაშინ რაზეა ლაპარაკი? რატო არის, რომ ეს არის ჩემი სხეული თქვენთვის დამტრეული? რა სხეულზე ლაპარაკობს ის? და აი აქ მქონდა გამოცხადება ღმერთისგან. იესო ქრისტე იყო დრო, როცა ერთ ადამიანში ცხოვრობდა. იესოში ცხოვრობდა ქრისტე. ეს ერთ სხეულში იყო. და სადაც ის იყო, ყველგან იყო განკურნება, ყველგან იყო მადლი, ყველგან იყო წყალობა, ყველგან იყო კურთხევა. მაგრამ როცა ის ჯვარსაცვეს, მოკვდა, დამარხეს, აღდგა, ამაღლდა ზეცად, მან დატოვა ცნება. ობლებად არ დაქტოებთო, მალე მოვალ თქვენთან. 50-ანობის დღეს, ანუ აღდგომიდან 50-ე დღეს, სული წმინდა გადმოვიდა მოციქულებზე. და ისინი აღივსნენ სულით. და იწეს ლაპარაკი სხვადასხვა ენებზე და ძალიან მალე მოციქულთა საქმის მე-11 თავში წერია, რომ მოწაფეებს დაარქვეს ქრისტიანები. რატო? ვიდრე რომ ხედავდნენ, რომ ქრისტე მათთან აღარ იყო, მათში იყო უკვე. წყალი ჭიქაში და მე დავლიე. წყლიანი ჭიქა. და ეს წყალი მე დავლიე და ეს წყალი არის ჩემში, ანუ მე წყლიანი ვარ ახლა უკვე. იცი მე პიჯაკი მაცვია და პიჯაკიანი ვარ. გასაგებია? ქრისტიანი რას ნიშნავს? ქრისტე, რომელიც ერთ დროს ისრაელში დადიოდა, ერთ სხეულში ახლა ჩემშია. და იგივე განკურნება, იგივე მადლი, იგივე წყალობა, იგივე სიკეთე, იგივე კურთხევა მოქმედებს ჩემში, ჩემგან. მზიასგან, გულოსგან, ბაბულიასგან, სხვებისგან. და დაარქვეს ქრისტიანები, სხვადასხვაის უნდა იცოდეთ, რომ თავიდან ეს დამცინავი სიტყვა იყო. მიტო კი არ დაარქვეს, რომ მათი დახვდომანებულები იყვნენ. იგივეს რო ხედავდნენ, რასაც ქრისტე აკეთებდა, დაარქვეთ მათ ქრისტიანები. დიდება უფალს. ხედავ და მთელი ყურადღება აქ გადატანილი ქრისტეს ხორცზე კი არა, სხეულზე, ანუ ეკლესიაზე. დღეს ახ არის ქრისტეს სხეული. ქრისტე აღარ ცხოვრობს ერთ კაცში, ის ცხოვრობს მრავალში, თითეულ ჩვენთაგანში. პური არის ერთი. ქრისტეც არის ერთი. ამენ. თუმცა ის მრავალ ჩვენთაგანში ცხოვრობს. ქრისტე არ არის მრავალი, ის ერთი. ერთი ქრისტეა მრავალ ჩვენთაგანში. პური არის ერთი, ჩვენ მას დავამტვრევთ. დავანაწევრებთ. და ჩვენ მრავალი ჩვენთაგანი მივიღებთ, მაგრამ როგორც ქრისტე არის ერთი, ჩვენ ასე ვართ ერთი იესო ქრისტეში. ის გვაერთიანებს ჩვენ ქრისტეში. პავლე მოციქულე მოს უფალს გაფიცებთო, ყველანი ლაპარაკობდეთ ერთსა და იმავეს და გაერთიანებული იყოთო გონებით და სულით. ეს მდგომარეობა რისკენაც უნდა წახვიდე შენი ცხოვრება. და ამისკენ როგორ წახვალ? თუ ხედავ სხეულს, თუ უყურებს შენს თავს სხეულში, თუ ამბობ ღმერთო, მე ჩემი თავი კი არ გათხოვე, მე ჩემ თავს მოგიწონე. მე მინდა მოზიარე გავხდე შენი. მე მოზიარე გავხდე შენი ხედვების, მოზიარე გავხდე შენი შეხედულებების. მე მოზიარე გავხდე შენი საქმეების, მოზიარე გავხდე შენი სურვილების. იესო ქრისტე ამბობს ებრაელთა წერილში. მისი სიტყვებია ეს. პავლე მოციქული ამბობს, მაგრამ მისი სიტყვებია. სხვერპლი და შესაწირავი არ გსურვებია. სხეული განმიმზადე მე და მან თქვა, აჰა, მოვდივარ შენი ნების შესასრულებლად ღმერთო. აჰა, მოვდივარ შენი ნების შესასრულებლად ღმერთო. იცით, არის მომენტი, როცა შენ ცხოვრებაში მსგავსი რაღაც უნდა იყოს, როცა აღაპროფ ხელს და იყვი, აჰა, მოვდივარ შენი ნების შესასრულებლად ღმერთო. ესაიას წინასწარმეტყველების მერვე თავში ესაიამ გაიგონა ღმერთის სიტყვა. მეექვსე თავში მოდესში. ვინ მივავლინო? ვინ გამეგზავნება? ესაიამ უთხრა, აჰა, მიმავლინე უფალო. იცით, ზიარება, როცა პავლე მოციქული ლაპარაკობს, რომ უღირსი, ვინ შეიძლება იყოს უღირსი? ვინ სამფურს ტეხს და ჭამს და სინამდვილეში არ არის მოზიარე. ეს არის ტყუილი. იცით, ჩვენ ეს არ არის ვალდებულება.
ეს არ არის ვალდებულება, გინდა თუ არა ჭამე. ეს დიდი პასუხისმგებლობაა. პავლე მოციქულიც ამბობს, კი მოხედით აქ, მაგრამ ყველანი არ ჭამთო იმას, რაც მორთმეულია თქვენთვის. გახსოვთ იესო ქრისტე იოანეს სახარების მეოთხე თავში სამარიტელ დედაკაც რა უთხრა? გადაშალეთ იოანეს სახარება მეოთხე თავი 24 მუხლიდან ქვევით არის საუბარი სამარიტელ ქალთან. და 32 მუხლია. იესო უთხრა მათ, მე მაქვს საჭმელი, რომელიც თქვენ არ იცით. მოწაფეებმა ერთმანეთს გადაულაპარაკეს, ვინმე მხობარ მოუტანა საჭმელი, უთხრა მათ იესო, ჩემი საჭმელია, უქმნა ჩემი მომავლინებელის ნება და დავასრულო მისი საქმე. საჭმელი, რომელიც თქვენ მომიტანეთ, ის ჩემ კუთს საკმაყოფილებს, მაგრამ არა ჩემს შეხედულებებს, არა ჩემს მოთხოვნებს. იცით, როცა რა გითხრათ? როცა ფეხბურთის ყურება გინდა და გაინტერესებს ძალიან, საჭმელი რამდენიც არ უნდა ჭამო, იმას ვერ დაგიკმაყოფილებს. იცით, როცა ახალი ამბავი გაინტერესებს, რუსთავში მქონდა ასე. გინდოდა გაგვეგოდა, ინტერნეტი გაითიშა. ვაუ, ვერ გავიგეთ ვერაფრით რა, ეს რა ხდებოდა. როცა რაღაც საჭმელი რამდენიც არ უნდა ჭამო, იმას ვერ დაგიკმაყოფილებს. იესო სწორედ ამას ამბობდა, საჭმელი თქვენ რომ მომიტანეთ, ეს არ მაკმაყოფილებს, ეს არ არის ჩემი საჭმელი. ეს მარტო ჩემს მუცელს აჩერებს, მაგრამ ის ჩემს სურვილებს ვერ გააჩერებს, იმიტომ რომ ჩემი საჭმელი სხვა რამეა. საჭმელი რომელიც მე მაკმაყოფილებს, ეს არის უქმნა ჩემი წარმომგზავნელის ნება და დავასრულო მისი საქმე, ეს არის ჩემი საჭმელი. და იცით, სხვადასხვაშორის ბატონმა როცა გაამზადა სერობა, ბატონი არის უფალი ჩვენი, მან თქვა, აჰა, მე მაქვს თქვენთვის საჭმელი. მიიღეთ. მოდი მიიღეთ, ჭამეთ. ყველაფერი მზადარი თქვენთვის. ეხლა შენზე არის. როცა ჩვენ ამ პურს ვტეხთ, ფაქტიურად ეს არის ღმერთო, მე ვიღებ ამას. მე ვიღებ ამას. მე მინდა მოზიარე ვიყო შენთან, მე მინდა მოზიარე ვიყო შენს მადლთან, მე მინდა მოზიარე ვიყო შენს ხალობასთან, მე მინდა მოზიარე ვიყო შენს გეგმასთან. ეკლესია. რაზე დაჩვენ ლაპარაკობთ? ეკლესია ეს არის ოჯახი. ეკლესია ეს არის დიდი ოჯახი. და ყოველი, ვინც ამ პურს ჭამს და სინამდვილეში არ არის მოზიარე, სინამდვილეში არც კი აინტერესებს ეს. მას თავის შეხედულებები აქვს. მას თავისი მისწრაფებები აქვს. მას თავის პრინციპები აქვს. იცი, ადრე ვთქვი, კარგი არის ნავი წყალში და საშინელება წყალი ნავში. იმიტომ რომ ნავი წყალში უნდა იყოს, აბა ნავს რა უნდა მთაზე? მაგრამ როცა წყალი არის ნავში, ნავი ჩაძირვას იწყებს. სამწუხარო დღეს ქრისტიანობა, როცა ვერანაირად ნერონის დროს, დიოკლეტიანეს დროს ვერ დაამარცხა ეშმაკმა, მან ტაქტიკა შეცვალა. გადაწყვიტა თვითონ, თუ ეკლესია გარედან ვერ დაამარცხა, გადაწყვიტა თვითონ შესულიყო შიგნით. და დღეს ჩვენ ხედავთ ქრისტიანობაში წყალს ნავში. და უკვე შიგნიდან იწყება მისი რღვევა და ნგრევა. დღეს ზიარება, დღეს ეკლესია არის რა? ეკლესიაში მოხვალ კვირას, შენი სულიერი მოთხოვნილებების დასაკმაყოფილებლად მოусმენ, ანდა იცხოვრებ ჩაულებრივად, მერე მოხვალ ახსარებას ჩააბარებ და უკვე ინდულგენცია გაქვს ნაყიდი. ცე, დაიხარ ამით. მე გეუნებით, ეს ასე არ არის. წმინდა წერილი ამაზე არ ლაპარაკობს. წმინდა წერილი ამბობს, ყოველი, ვინც ღმერთის სულით წარიმართება, ღვთისშვილები არიან. ღვთისშვილი ის კი არ არის, ვინც ეკლესიაში დადის და ხანდახან ზიარებაში იღებს მონაწილეობას. ღვთისშვილი ის არის, ვისაც ღმერთის სული მართავს. მოდი დღეს გადაწყვეტე, რომ ყოველ კვირას შემსახურებაზე უნდა იყო. შეებრძოლე ყველა წინააღმდეგო რაღაცებს და თქვი, მე მიწარო გასკდეს, მე მაინც წავალ მსახურებაზე. მე შეიძლება თქვა, მე მიათეთში ვიქნები ძალიან ზედმიწევნით ერთგული. მე სხვა რაღაც, მე ჩავდგები მსახურებაში, ავიღებ რაღაცაზე პასუხისმგებლობას. მე ხედავთ ბევრ თქვენთან ეს და შემიძლია მადლობა გადაგიხადოთ ქრისტეს სახელით. მე მადლობას ჩემთვის თქვენ არ აკეთებთ, თქვენ აკეთებთ ღმერთისთვის, მაგრამ მან მითხრა, მე გძნო ამას. ხშირად უნდა დავინახოთ, თუ სიცივეში მოდიხართ, გვით ასუფთავებთ. ვიღაცები კიდე გაგივლიან, როგორ ახართ გაგივლიან? ამასაც ხედავ. მადრო გაცილებით მეტი შეუძლია თქვენზე ასაკითაც, ძალითაც, ენერგიითაც, შესაძლებლობითაც. მაგრამ მაინც რომ გაგივლიან ხოლმე და გამარჯობასაც კი არ იყვიოთ, ესეც შანსი. ისიც ჩანს თვითონ საჭიროებაში მყოფნი
როწირავენ იმისთვის, მეტად რომ ღმერთს უნდათ რომ დაემორჩილო. ესეც ჩანს. ისიც ჩანს, რომ ადამიანები ვინც შეიძლება პრობლემებში ცხოვრობდნენ თვითონ, მაგრამ ამბობენ, ჩემი პრობლემები არაფერია, მოდი მე წავალ და იმას გავაკეთებ, რაც ღმერთს უნდა. მაგრამ ადამიანები, ვისაც შეიძლება დღეს საერთოდ აი ესეთი რაღაც არ ქონდეთ, აუ იცი, მე რა მდგომარეობებში მიწევს გავლა? იცი, ჩვენ როგორ გვიჭირს? ამას ხედავს ღმერთი. დღეს არის დრო, როცა შენ უნდა მოახდინო ლუსტრირება შენი საკუთარი თავის. ესაიას 58 თავში წერია, შენ სისხლსა და ხორცს არ დაემალო. ამ ზიარების წინ შენ შეგიძლია თქვა, ღმერთო, მე არ მინდა უღირსად ჩამო ეს პური. მე არ მინდა უღირსად დაულიო ეს სასმისი. მე მინდა მოზიარე ვიყო სინამდვილეში შენთან. მოზიარე ვარ ნიშნავს მარტო ამ ეკლესიაში. ეს ასე არ არის. უფალს ემსახურე, მის გზაზე იარე და აქ სულ ნუ მოხალთობი. მე არ მოგობ, რომ ეს არის ერთადერთი ადგილი, სადაც ღმერთია. მოძებნე ქრისტე, მას ყველგან იპოვე. დიდება ღმერთს. მაგრამ ნუ იქნები ეკლესიის გარეში. ნუ იქნები სხეულის გარეში. ნუ იქნები, იცი, ნუ იქნები ისე ჭკვიანი, რომ ჭკვის დამრიგებელი არ დაგჭირდეს. ნუ დაბრძენდები ისე, რომ სხვისი ჭკვის სწავლებას დაეცხე. სუ ყოველთვის კონდეს შეკითხვა, როგორ მოიქცე. სუ ყოველთვის კონდეს შეკითხვა, როგორ გავაკეთო. სუ ყოველთვის კონდეს შეკითხვა, შენ რას მირჩევ. სუ ყოველთვის ყავდეს ადამიანი, ვისაც დაეკითხები, ვისთანაც ანგარიშ ვალდებული იქნები, რომ შენი სიკეთე წაუწყო და შენი სიძნელეები წაუწყო. დიდება უფალს. თუ გინდა რომ დაცული იყო. მოგიწოდებთ ყველას. გადაეცით ყველას. ვინც დღეს არ არის რო ასეთ დროს ჩვენ უნდა ვიყოთ ხოლმე როგორც ერთი კაცი ერთად. დიდება უფალს. უფალმა იესო ქრისტემ როგორც წერილია ამბობს სერობის დროს აიღო პური, გატეხა, ჯერ მადლობდა, რე გატეხა, მიაწოდა მათ და უთხრა, მიიღეთ ჭამა, ეს არის ჩემი სიკვდილი. ჩვენ გავიმეორებთ იმას.